წოდახნის წინ კაზინოების, სასტუმროებისა და ნეონების ქალაქში თანამედროვე არქიტექტურის ახალი მწვერვალი გაჩნდა. საუბარი გვაქვს ლას-ვეგასის მანათობელ სფეროზე. მისი მშენებლობა 2018 წელს დაიწყო და მის დასრულებაზე $2.3 მილიარდი დაიხარჯა. Პროექტის დეველოპერი Vici Property-ა, რომელიც ლას-ვეგასის მასშტაბით გასართობ კომპლექსებს ფლობს. თავად სფეროს ტექნიკურ დეტალებს რაც შეეხება. ეს არის 112 მეტრის სიმაღლის და 157 მეტრის სიგანის მქონე სტრუქტურა, რომელიც 1.5 მილიონ LED ნათურას აერთიანებს. სფეროს გარშემო არის 16K რეზოლუციის მქონე დისპლეი, რომელიც 94000 კვადრატულ მეტრზე ვრცელდება. ამ აბსურდულ შენობას რამდენიმე მსოფლიო რეკორდიც ეკუთვნის. მაგალითად, ეს არის დედამიწაზე აშენებული ყველაზე დიდი სფეროს ფორმის ნაგებობა. აგრეთვე ეს არის ყველაზე დიდი ეკრანის მქონე და ყველაზე მეტად განათებული შენობა პლანეტაზე. ნაგებობის ექსტერიერზე ნებისმიერი ანიმაციის და გამოსახულების გაშვება შეიძლება, რადგან სფერო თავისი არსით ერთი გიგანტური ეკრანია, რომელიც იმას აჩვენებს, რასაც მისი მფლობელი მოისურვებს. იქნება ეს დედამიწა, მთვარე, ბურთი, თვალი, სახე, ცხოველი, ფრინველი, დროშა, რომელიმე კომპანიის რეკლამა თუ ნებისმიერი სხვა რამ, რაც ფანტაზიას მოაფიქრდება. სფეროს ეკრანს ფაქტობრივად ულიმიტო შესაძლებლობები აქვს და ამ რესურსის ეფექტიანად დათვისებაზე მარკეტინგული კომპანიები ამჟამად და აქტიურადაც მუშაობენ. ახლა კი სფეროს პრაქტიკულ დანიშნულებას რომ დაუბრუნდე. ლას-ვეგასის სფერო რეალურად არის მაღალტექნოლოგიური საკონცერტო დარბაზი, რომელიც სხვადასხვა დანიშნულებით შეიძლება იქნეს გამოყენებული. მათ შორის ყველაზე მარტივია კონცერტების გამართვა. გარდა ამისა, პროექტის ორგანიზატორები ფიქრობენ, რომ ის იდეალური იქნება ახალი პროდუქტების წარსადგენად, კიბერსპორტული შეჯიბრებების ჩასატარებლად, დაჯილდოებების მოსაწყობად და ფილმების გასაშვებადაც კი. სულ ბოლოს სფეროს პრაქტიკულ დანიშნულებას შორის UFC-ს დაპირისპირების მასპინძლობაც კი ვიხილეთ, რომელშიც მოგეხსენებათ ქართველმა მებრძოლმა სახელოვნად გაიმარჯვა. ცხადია, სფერო შიგნიდანაც გიგანტური ეკრანით აღჭურვილი, რომელიც 360 გრადუსიანი გამოსახულებით ტკბობის საშუალებას იძლევა. თავად ამ ეკრანს ცალკე რეკორდი ეკუთვნის, რაც მის ზომას, ხარისხს და გაფართოებას უკავშირდება. სფეროს შიდა საკონცერტო დარბაზი 19000-მდე ადამიანზეა გათვლილი. დარბაზში განთავსებული სკამები ვიბრაციას გამოყოფენ, რათა დამსწრე საზოგადოებამ შეგრძნებები ფიზიკური შეხების დონეზეც კი მიიღოს. კიდევ ერთი შთამბეჭდავი მაჩვენებელი დინამიკების რაოდენობას უკავშირდება. საერთო ჯამში საკონცერტო დარბაზი 167000 სპიკერს აერთიანებს და მას 4 განზომილებიანი აუდიო მასალის გადმოცემაც კი შეუძლია. მარტივად რომ ვთქვათ, ყველანაირი პარამეტრითა და საზომით ლას-ვეგასის სფერო თანამედროვე არქიტექტურისა და ინჟინერიის მწვერვალია, რომლის მსგავსიც სოფლიოს აქამდე არასოდეს უნახავს. სწორედ ამიტომ იქ ღონისძიებების გამართვა განსაკუთრებით ძვირი, თუმცა გასაოცრად სანახაობრივი და თან პრესტიჟულია.